ასევე უნდა თქვათ, რომ ქართველი ხელოვანებიც უერთდებიან ამ სოლიდარობას და თბილისის ქუჩები გადაჭრელებულია და არა მხოლოდ თბილისის ქუჩები, საქართველოში ნებისმიერ რეგიონში შეგიძლიათ რომ პროტესტის გამოხატვის აი ამ ფორმას წააწყდეთ და უნდა ვნახოთ გაგოშა. აი თქვენ ხედავთ ახლა გაგოშას ნამუშევარს, ეს გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სტრიტ არტისტი საქართველოში, რომელიც ყველა იმ მოვლენებს ეხმიანება, ყველა აქტუალური მოვლენების დროს არამხოლოდ საქართველოში მიმდინარე მოვლენებს, არამედ მთელს მსოფლიოში და გაგოშას ნამუშევრები არამხოლოდ საქართველოში, ევროპის სხვადასხვა ქალაქებშიც არის. ჩვენ ვხედავდით ცოტა ხნის წინ ქართლის დედას, რომელსაც უკრაინის დროშა უჭირავს. ქართლის დედას ხშირად იყენებს ხოლმე გაგოშა. და ჩვენ ნანახი გვაქვს, როდესაც მან თვალზე ხელაფარებული ქართლის დედა დახატა და სხვადასხვა ფორმით ამჯერად საქართველო უკრაინას ასე უცხადებს სოლიდარობას. კიდევ ერთი ნამუშევარი უნდა ვნახოთ, რუსული მულტფილმი ალბათ, ანიმაცია ყველას გვახსოვს, ნიანგი გენა და ჩიბურაშკა გამოგონილი ელი პერსონაჟი. თქვენ ხედავთ, რომ მათ უჭირავთ ვლადიმერ პუტინის პორტრეტი და წვავენ. კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი არის ორი ნამუშევარი, სადაც ასევე ბავშვები მონაწილეობენ და მათ მიაქვთ თან სახლი, ლტოლვილები. ჩვენ ბევრს ვსაუბრობთ ხოლმე, მილიონობით ლტოლვილი ყავს უკვე უკრაინას და ამ ნიშნით გამოხატა გაგოშამ თავის დამოკიდებულება ლტოლვილების მიმართ. კიდევ ერთ ქართულ არტისტზე გესაუბრებით, მას ტაბუ 92, აი ესეთი ზედმეტ სახელი აქვს. ნიშანდობლივი არის, რომ ქუჩის ხელოვანები ხშირად ზედმეტ სახელს იყენებენ ხოლმე, რადგან ეს არ არის კანონიერი გზა და ამის გამო შეიძლება ადამიანები დააკავონ, სანქციები დაუწესონ და ასე შემდეგ. მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ სტრიტ არტი არ არის მიზანმიმართული იმისკენ, რომ ქუჩის გარკვეული ტერიტორია მიითვისოს. ეს არის, როგორც უკვე ვთქვით, დიალოგი დამთვალიერებელთან და თავისი გზავნილის გავრცელება. ტაბუ 92, აი ეს ადამიანი ძირთადად რუსთავში ხატავს თავის ნამუშევრებს, თუმცა თბილისშიც გვაქვს რამდენიმე გრაფიტი და ნახატი, ესეც განსხვავდება, სხვადასხვა ტექნიკით არის შესრულებული და ასევე ტექსტები არის მის ნამუშევრებში. მე სამხედრო ობიექტი არ ვარ, მე საფრთხე არ ვარ, მე სამიზნე არ ვარ, მე ადამიანი ვარ, შენ არ გაქვს უფლება წაგვართვა სიცოცხლე. ერთ-ერთი არის ასეთი გზავნილი ამ არტისტის და ბუნებრივი არის, რომ ესეც ერთგვარი სოლიდარობა არის, როდესაც ვკითხულობდი ინტერვიუებს, ეს ადამიანები ამბობენ, რომ ახლა კიდურესად მნიშვნელოვანი არის, რომ ის ადამიანები, ვინც ტრაგედიით ცხოვრობენ, უკრაინელები, მათ იცოდნენ, რომ ჩვენ მათზე ვფიქრობთ.